ობარი. წიხლით მავიდა თომარი. წავიდა 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 ობარა სტრაკი გაერღვა. აჩუ აჩუ ცხენო საით გაგაჭენო ალაზანი დიდია შიგ კიდია აბა მოიდა მღუდველა. აუ გამიშვი მერაბი არა ნორმალური ხარ. გეყოფა ბიჭო, გაგიმარჯვნია. გახედე ბიჭო თენდება კარგი დილა დგება, მავილოცე სულ ყველამა გულს მამეფონება, გაიხარე ძმა. აბა დაყაჭე ვის დედას მოუალერსო პორნოგენულადა რუსეთ უბებისა. ჩემსას არა და გასტყვია სულ ყველას პატრონი. გაიხარე ალეკო, ხედავთ რა დავაკატლეთ იმენა მასტი. ბალადეც მერაბია. აი შენ გენაცვალე. რეზა არ გაცვია ბიჭო შენ კასტუმი. რავა ყველას მე უნდა გასწავლო ეჩასმა დახურვა. ეგე ხო გაგიტყავე ობარა და მაგის ტყნავს გადავიცვამ եմ წუთში. მეიხედეთ ბიჭოთა მეღალა ხელი. ახა გეიღიმე და აქედან ვანში წაგემწხვანიებ. ბჟიტი უნდა გაჭამო ტყემალში დამხრჩვალი. რაო ბიჭო მოგენატრა ვანური პადლეცი. ლაო ბიჭო ომალი ხო არ გიჭილს ლამე. არაფერი ძმა გამლახენ უკვე. საქართველოს გაუმარ ჯოს! ვანსა გაუმარ ჯოს! ქართველობას გაუმარ ჯოს! რა ჯოს ბიჭო ეკალი მაყრის მაგ სახელზე. ძალიან მიხარიათ რომ დღევანდელ ოთრა ბრძოლას დაესწრო პრეზიდენტი, რომელიც აქედან დავპატიჟე ჩემთანა ვანში, დეიდა მელანოსთან ერთად, ხო და ისეთ ვანურ ბჭადებს გადავაზელავ, რომ სულ დავავიწყებ ილონ მასკსა. დავათრობ არხეინა და გაუშლი ჩემი ვანის ძალაში ქვეშაგებსა, მუთაქასაც ამოუდებ დონდორა თავქვეშ და რავი ძმა, პატიიცემა ჩემზე იყვეს. აბა მერაბია, რა უთხარი შენ პრეზიდენტს თუ საიდუმლო არ არის, რასაკვირველიათ, ხალხს უნდა რომ გაშიფროს, ეგრე ვთქვათ, თქვენი დიალოგი. შავ ეკითხე რუსეთს რა თქო და რაც მინდოდა ის მიპასუხა. არ მიპასუხებდა და მაგის პარიკს ჩავიტანდი ვანში ციალას სალონში. გაიხარე მერაბია, რა ვარც ამ ქამარს იცავ, სულ მასე პატრიოტულად დაგეცვა შენი სამშობლო და ახლა გვითხარი ასე გრანდიოზულად რაფერ მოახერხე ომარის დალახვა. ახა თუ სიმართლე გვინდა შალვამ დამეხმარა ძალიან. შალვა რომ კარდახობდა იმან გამიიოლა თუ არა, ისე არ ვიცი ახლა ღმერთმა უწყის..